შემი სვანეთი, ხატია ნიჟარაძე. დაწერილია, უთვალავი დაწერილია. შედევრები მიუძღვნიათ შენთვის ბევრი. ყვარები ხარ ათასობით ადამიანს თავს გაწირავს ამიწისთვის თავად ღმერთი. რაჯობია სისხამდილით გათენებას, უშგულში რომ თები დასჭექს ხოჩალადა. რაჯობია უშბის პონზე დამნელებას და თეთრმუდის თეთრი წვერით დამშვენებას. რაჯობია სვანულ ლილეს ლაგუშედას, ძმობისათვის თავ გაწირულ ჩვენს ვაჟკაცებს. რაჯობია არავის მსგავს ტრადიციას, მოდ კედელში გამოკეტილ ისტორიას. ლიხსიგინდა ლიხსაკეთრო სვანეთია, ამის მსგავსი ჯერ არავის უნახია. რაჯობია ქვემო სვანურ ბუნებას და რაჯობია ზემო სვანურ გათენებას. ჩვენთან ყველა მოძრაობა გულწრფელია, ჩვენთან სიტყვა კლავაც ფასობს კანონია. ჩვენთან ქალი ისევ მორცხვად ლამაზია, მამაკაცი მოჯირით ევაშკაცია. დილით ცვარი ნამიანა ჯანსაღია, ხელოვნური არაფერი გვაბადია. ადათ წესი ისევ ისე ძალაშია და ღირსებაში გულშიაც გვაწერია. ვაშკაცები ვამრავლეთ და გვიხარია, საამაყო წარმოშობა გვაბადია. როცა ჩუმად გადავხედავთ ლამარიას, ძველ კოშკებს და შეულახავ ისტორიას, ჩვენი გული ღმერთთან ადის ხალასია. ჩვენ სიცოცხლე სხვანაირად გვიხარია, სვანები ვართ. მიწის სუნი გვირჩევნია გამონაბოლქს, ამტვერებულ ბილიკს ვარჩევ ჯირით ის დროს ჩვენს ულაყს რომ დარჩენია. ჩვენ არა გვაქვს შერწყვანილი ისტორია, დასაფიცად მაცხოვარი გვირჩევნია. ჯგრაქს შევტყობ დაგვიწვას და დაგვიფაროს, შვიდ ტაძარში ერთხმად ისმის დაილოცოს. გვიყვარ ჩვენი სტუმარი და მასპინძლობა, გვიყვარ ჩვენი სიმღერა და ვიცით ფასი. ჩვენი შრომით მონაპოვარ პურის კადრი. რაჯობია ენგურის და მთების ქეოს, სისხამდილით წამოდგება კარგი სვანი. მას სიცოცხლე ამიტომაც უხარია, აი ასე იწერება ისტორია. ჩვენ კულტურა თვითმყოფადი შექმნილია.